Non sarà necessario se i tuoi libri let's play with Frosted Most Fantasy sia mette with Rachel Guggeria, Gargad with Riftaud, Tadda with Potsamash Armin Audito, Polizia Magra, Tu Dave Giachi Ari, Zalian, Dick, Neba, Dave Giachi, Opa! Opa, Opa, Araushos, Araushos, Araushos ხანდახან მუღამში შევან და თამაშს იმიტომ აქვს ხმა გაჩული რომ ჩემი ხმას ჩემ ხმას უფარავს თამაშის ხმა ძალიან კარგად შევედი წინაში დრისში ოპა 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 შევხედი ვარ კარგია ოპა ოპა პროტივია პროტივია არა უშავს გადავჩით ძალიან ცოტახს გადავჩით ოპა აი აქ შევცები ხა შევიდე რამე აგრიჩი ოპა შემიშალა კეთილმა ხელი თორე რამეს მაინც ვიზავდი ვერაფერი მეხელი საფუძვლად პატრა ოპა არა არა მანქანები არია ძალიან დეული და ძალიან მიჩნიან ხელს აი აქ საკაი ჩევედით მაგრამ არ არის ხელი მაქსიმუმი აი აქ ბატონი შესავასია ო ლაგი ლაგი აღარ გალაგო რა აღარ გალაგო ლაგი იყო აქ რა არის ეს აბა ვნახავთ რა არის ხა ეს გონი გონკია და ძალიან კარგი იქნება თუ გონკია თუ პოლიციელებია ვა ასკ ნუნდა ასკ აბა ვნახოთ რა უბედურობას ყველაფერით უჰ რა კარგია კონკია მოდი თაკ ვიჭერო მოდი უჰ რა სტრაფები არია ტიპები ეს ადრესაუთ მაქვს ეს მანქანა რა თქმა უნდა მაგრამ არა უშავს შევეცდები და ალბათ გამომივა რომ ამათ მოუგო ეს რა ვასალი თუ თქვენი ისა აი ეს თქვენი მგონი ოპა ოპა რასკო ძალიან მაგრადიერები ისინი ოპა ოპა აბა მოდი პატარა ნახიჯო მანქანა მოდი უნდა გადაგასწრო აა გონგს ასე თუ ისე ვიცნობ ჩემი სტილია გონგი აა ეს გადავასწარი თუ ფაკ ამ პალი ვაიმე იმ შანსთან აი საბრიტო ბანკანა რო არაში გამოგვაწა what the fuck what the fuck გეთქვის მაგრამ ძალიან მაგრად ვიდრკავე ახლა მე რამდენი ადგილიც გინდა გავიდეთ მაინც კარგი იქნება ოდი так ბოლო ადგილი არ მინდა ბოლო ადგილი არ მინდა მოდი აქ მახინჯო მანქანა იქ გადავასარი ეგრე ეგრე გადავასარი თამას ამასაც ვეკევით გადავასარით ამასაც გადავასარით არა ორი უნდა დაგვასრულოს ეგ ამას გადავასარით ფორდ მუსტანგსაც ალბათ გადავასრებთ ბიჭო ის მანქანა ჩემი კაი ვაიმე ვაიმე აზრი აღარ აქვს აქ ჩემი კაი ტიპებმა ტიპებს აა აქვს აზრი დაგუსტო კარგად გიძი ძალიან მოდი აქ 9.9 კილომეტრი იყა ბოლო ადგილზე არ გავალბალი გადაგასწრებ შეიძლება მოდი აქ არა არა არქნა არქნა ეს აა მაინც გადავასწარ ეგრე ჰუ დავფიბით მეხუთი ადგილზე ერთი კაციდან ძალიან ცუდია მაგრამ არა უშავს ახლა ვიდრე ტოდ ოპა ოპა ოპა
365 გავაკეთე ამ თამაშის სულ რაღაც მეორედ. 360 გაკეთება ამ თამაშში ძალიან რთულია, მაგრამ არა შეუძლებელი, რადგან გადაგებული მაქვს. აჰა, კლავი გუნკავები მაცხარ ობა პროტივია. ო გადავჭით სასტიკ შეჯახებას. ამიტაზე პირველად ვარ გონი. გონი კი არა, პირველად ვარ. მეტავ ამ გზაზე ყოფილიყო გონგი. იმ შეჯახება მთლიანად დაგვაკარგვინა ჩვენი კუთვნილი მესამე ადგილი, ასე ვთქვათ. მოდი, ობა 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 ობა, დაცურდა მანქანა. ძალიან ცუდია ქოვრის საფარი, რომ არ არის სწორი. ძალიან სწრაფი მანქანაც არ არის, სადრიფტავთ. თითქმის ამ თამაში ბესტ მანქანა არის. ძალიან კარგი, ძალიან კარგი, კიდევ ერთი კარგი მანევრი, ასე ვთქვათ. ვაიმე, პოლიცია მოგიდა, რატომ არ ვიცი. ისევ ჩამოვიწვევთ ამას. აჰა, თითქმის უკვე ჩამოვშორე, უკვე ჩამოვშორე. ოპა, ვაფიე მანქანას. ოპა, ვინი ბრატი, ვინი არ მიგერა ძალად. ი სალადე, უბრალოდ რადო. აუ, სადრიკაო გზამინდა. ო, ასე ყვილად სიარული ფერაფერს ვერ გავხდებით. ხოლმე კიდევ ერთხელ დალაიქეთ ვიდეო, თუ არ მოხდებით დისლაიქი გააკეთეთ, არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს ეს ჩემთვის. ბამ, დაასაბსკრაიბეთ აუცილებლად ჩემი ჩენელი. ძალიან მადლობელი ვიქნები აქ შევას კლიკ შევიჯახეთ. ძალიან მადლობელი ვიქნები, თუ დაასაბსკრაიბეთ ჩემ ჩენელს. პარტი ონლაინში ასაბსკრაიბერი გოლდებს აუცილებლად, არ ვიცი, მაგრამ თუ საშუალება მექნა, აუცილებლად ჩამოვაკლებ. და ამიტომაც მოტივაცია იქნება ეს თქვენთვის, რომ დაასაბსკრაიბოთ ჩემი ჩენელი. პარტი ონლაინში მეორე Let's Play გამოვა, ინტერნეტი გამეჩა დღეს და გამოვა, როცა ინტერნეტს ჩაურიცხავ. მაშინ მაინც გადამი უამა ფოტო რა არის ნიტა. ო, ოპა, შეგვიძლია აქ რამე თავი გამოვიჩინოთ ამ Let's Play-ში? არა, იგი ვერაფერი. ერთი ის მომენტი იყო გონგში, რომ შევდრისტავდით საკაიფოდ. აბა, ვნახოთ, ვნახოთ, ვნახოთ. ოპა, ოხ შიტ, გადავჭი, ცოტას გადავჭი. დო გადავხრიჩებოდი შუაზე. ძალიან დაჩურდა მანქანა უბრალოდ. უპა, რა მანქანა დგას აქ? დუბინობა რაღაცა მანქანა. შენ ბუნებს არ გავწვდი შენში. აბა, ახლა ოღონდ ფილოსფერი არ აიღოს. აქ რა ბედი მაქო, აი სტაფილოსფერი აიღო. სადმიდივარ, ეს არ ვიცი. What the fuck, როგორ დაწყდა შევასხდი, მეჩვენი შევასხდი. შევეჯახე. აჰა, ისევ ერთი დასამახსოვრებელი მომენტი იყო ახლა Let's Play-ში. აბა, ისევ ერთი დასამახსოვრებელი მომენტი შეიძლება. არა, შეიძლება პესის ვიდეოების დავდო ხოლმე. თქვენ თუ გინდათ, რომ პესის ვიდეოები დავდო, აუცილებლად დამწერეთ კომენტარებში. ოპა, სად გავფრინდი? What the fuck, პოლიცია მეკიდა რატომ ხარ? ოპა, აჰ, შიტ,
Чи-чи-чи-чи-чи-чи.